გამაგრილებელი სასმელიდან ალკოჰოლამდე. უმშვენიერესი ბიზნესვუმენი სოფი კილაძე. რატის ბარში ყანწების დროა. ყველაზე სლენდერული სლენდერმენი. კაცი მთა, კაცი ლეგენდა. სლენდერა. ტიქტოკერების ღამის ახდენილი კოშმარი. მის ვიდეოში მოხვედრას არავინ არ ინატრებდა. ლუკა კალათოსი. თვრალი ნამიოკი. მესამე ეპიზოდი. რატის ბარის არხზე. არ შეჩერდე. წაუნამიოკე. გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის ჩვენი მესამე ეპიზოდი ნამიოკო ბანასი და ესეთი ძალიან კარგი სტუმრები გვყავს: ლუკა ოქტოპუსიძე, მე რატი, სლენდერა და სოფი კილაძე. აი, როგორ განწყობაზე ხართ აბა? ცხელურ. ცხელა, ხო? ცხელურ განწყობაზე. მაგრამ ხო და ახალი გემო აქვს ნატახტარს მეგობრებო და შეგვიძლია დავაგემოვნოთ, მივაყოლოთ. აჰა. მეც მინდა. ხავერდოვანი და ეს ძალიან რბილი მოხდა გემო სხვა აქვს. შორის. შეგიძლიათ დააგემოვნოთ აუცილებლად ჩვენგან რეკომენდაცია. და უკვე დავიწყებთ ნელ-ნელა თვალით ვერ. ეგ არის. ეგ არის. კაი გადაცემის, ხო? დამატებული გადაცემის. კაი, მოდი ახლა ჩვენი დოლურა დაგვჭირდება უკვე. რაც მთავარი არის და მოდი ეს გადავდოთ. დავიწყოთ, ხო? შენ დაიწყებ თუ სოფიმ დაიწყოს? დაიწყეთ თქვენ. მანდილოსნებს. კაი. სოფი, ეხლა ნახე წესები როგორ არის. აქ რაც ამოგივა, ან მოქმედება ეწერება, ან არაფერი. თუ არაფერი არ წერია და ანუ უბრალოდ სიტყვა წერია, ეგ სიტყვა ერთი ასო, პირველი ასო უნდა მითხრა და ნამიოკი რა. მსგავსი სიტყვა ისე რომ ვთქვათ რა. და უნდა გამოვიცნო მე. ასევე სლენდერასაც აჩვენებ, იმიტომ რომ თუ მე ვერ გამოვიცნობ, მე და შენ დალევა მოგვიწევს, მაგრამ სლენდერამ უნდა აუხსნას მერე ლუკას რა. წესები ცნობილია და დავიწყოთ. სლენდერასაც აჩვენე. გასაგებია. მოდი, მე გთავაზობთ, აბა, ასე. ვითამაშოთ დაახლოებით ესე 7-მდე ან 8-მდე, გააჩინე თამაში როგორ მოიტანს რა. და რაღაცა ჩელენჯი აბა შეიძლება გქონდეს. მოგვიწიოს ამის დალევა? კი. I'm აი, იყოს scared ხუთამდე. guys. იქამდე მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, TikTok-ები, Instagram-ები და ასე შემდეგ. ჩვენი TikTok-ერი ლუკა. Twitter-ზე რომ დაახოლოთ თუ შეიძლება. დაიწყება მიხსენი. მუსი ნამიოკი კ. კრემი. კი. ჩართი. რთული იყო. ძალიან რთული იყო. მე და შენ გაგვიმარჯვეს. ბაზარი არა. მე და შენ გაგვიმარჯვეს, აი ეგ. კაია? სლენდერ ამოიღე თან. წაიღო, წაიღო. წინა მოსვლასთან შედარებით ცოტა წინა მოსვლაზე? გაზრდილი ხარ ძმაო მინდა გითხრა. არა, წინა მოსვლაზე ერთი არ მსემე თორე სიმაღლეში თუ არა, ზოგადად რა გაზრდილი. პიროვნულად, ადამიანურად გავიზარდე. აბა, რანაირად მიყურებ, რა ამოვიდა ეგეთი. მანახე მეც. მეც მანახე. აბა ახსენე ხა ეს. კაი, ვერბალურად ან მოქმედებით, ხო? არა, თუ აწერე მოქმედებით არა, მაგში არა. მხოლოდ. მოქმედება უნდა ეწეროს, ამას არ აწერია. აა, ხედავ. ანუ კაი. ერთი სიტყვა და ერთი ასო რა. კაი, გამოსაცნობი ნამიოკი დ. გამოსაცნობი ნამიოკი დ. აუ მე ძალიან მარტივად აგიხსნი. ყანაირად ვერ ვქენი. წამერთე რაპატი. გამოსაცნობი. ხო მაგარი ვარ. გამოსაცნობი ნამიოკი ხო, დ. ძალიან იოლად აუხსნი, ან ესენი და ნერვები მომეშლება გეფიცები. მე საერთოდ ნამიოკობანაში ვარ სუსტი. აქედან მოვიძახი. ყველაფერი სუსტი ვარ, რა მოხდა მერე? არ ვიცი, რა ვიცი, გამო. კაი, არ იცი. კაი, ეხლა დასალევი, მომისმენ. არ ვიცი, არა, დასალევი. რა გამოსაცნობზე დასალევი რა შუაში. ეხლა ნახე, ერთ სიტყვას დავამატებ რა. ლენდერი. აკვარიუმი. მე ვიცი თუ გამისმენე თუ რამეა თუ არა. აუ შეიძლება სიტყვა არ იცის ვაფშე. მაინც ერთი წამი. გაზგა. რაო? პასუხი მიღებულია. ხო მიღებული იყო. კაი და არ ვიცი. შო, ანუ კაი. კაი, გაზგა. გამოსაცნობი. აკვარიუმი, ფურცელი ნამიოკი დ. ანუ ეხლა ვიცოდი რაც იყო. დოლურა? ხო! კაი. იმენაჭი გორი ხო, let's go! დოლურა ვაფშე არ ვიცი. ან გათამაშება მითხარი ის მას რო ატრიალებენ. არ ვიცი, არა, რა გამოვიდა რა უქნა. ხო, არ ხარ და ნუ, დალევე. ცოტა კაი. ქართულ ენასთან პრობლემებია. შენ პრობლემა არის? ცოტა პრობლემა გვაქვს, კაი, მაგრამ დავლიოთ ეხა არა უშავს რა. ამერიკანეც კარგი. რემბო ტელევიზორში რო. მაგარი დინგი ლინგი ლინგი დინგი. კაი, დავლიოთ. კაი, საგრძელები უნდა გითხრა ეხლა თქვენ აუცილებლად. გაგიმარჯვებთ. ქართულ ენას გავუმარჯო. და ბაზარი არა. დამწერლობას. ბაზარი არა. კაი. ესეთი ლამაზი ენა. ბაკაკი წყალში კიკინებს. გავუმარჯვებს. ბიჭო, ეხა არ გამაბრაზოთ. მეც თორე დავღადავთ ქართულად დაგელაპარაკებით. დავლიოთ. წავედი. კაი. ვიცი. ცოტა ცვეტ. 1-1. 1-1 ხო? გათანაბრა, გათანაბრა. გათანაბრა, ეგ არის. კაი. კაი, წაიღო? Let's go. კი. აი მეიღე. ეხა შენაჩვენებ თან ამას. ხო, ოღონდ შენ გიხსნი ახლა შენ და გიხსნი ახლა შეგვიძლია ჩვენ ეხა რაღაც ძალიან ძველი ქართული სიტყვა. არა, ძალიან მარტივად. ოკეი. ეს უნდა გამოიცნო ეხლა უეჭველი. ნამიოკი დ დ დ პლანეტა. დედამიწა. ეგრე. დალიეთ ბიჭები. დზე სხვა პლანეტა არ არის რამე? იუპიტერი. იუპიტერი არა. მოდი დავიოთ. იუპიტერი, ოკეი. დაი. ქართული ენის იყო უკვე. ჩვენ პლანეტას გავუმარჯავ. აი, ბაზარი არა. ბიჭებო, რა მაინტერესებს, იცი? ანუ ჩვენ მაგალითად ესეთი შემთხვევა გვაქვს, დაახლოებით 63 თუ 65%-ამდე მაყურებელს არხი გამოწერილი არ აქვს. მინდა ვთხოვო, რომ გამოიწერონ არხი, ვინც ეხა ისე უყურებს გამოწერის გარეშე და დაალაიქო. რას მიკეთებ ძმაო? ყურება უფასო. ასევე ბიჭების არხი აღწერაში იქნება, Instagram-ი, TikTok-იც, Subscribe. ყველაფერი, რავი. მამით ძალიან დაგვეხმარებით ჩვენ. 51%-ს არა აქვს გამოწერილი. ბიჭების და გოგოსი. ყველასთან ანალოგიურადაა, ასე რომ იაქტიურეთ, გამოიწერეთ არხები უეჭველი ყველას. კი, ძალიან საინტერესო კონტენტებს ვდებთ სხვა სოციალურ ქსელებშიც. აჰა. დედამიწას გავუმარჯვეს. დედამიწას გავუმარჯვეს. დავაი. აი, და თან ლუკა ამოიღო. 2-1 არის ამასობაში. მე ვჩვენებ იმას, ხო? ხო, მომეც და გადავაწყვეტ. მოქმედება ხო არა წერია? კაი. ეს იცოდე შენ ახლა და ლუკა. ისე სანამდე ვთამაშობთ მეგობრებო? რავი 7 8 8-მდე ალბათ. დ დ არის ეგეც? ხო. ნამიოკი დ, ვინც ამას წერდა, იმინდა დ დ დ დ დ დ დ იცინოდა დ. დ დ დ დ დ დ დ დ. აი მუსიკა ნამიოკი დ. მუსიკა ნამიოკი დ-ო? ძალიან ბანძი ახსნა. ვიცი, მაგრამ არ დამაცადე აბა ფიქრი და. რო არ დაგაცადეს. მუსიკა ნამიოკი დ. დაბსტეპი? დაბსტეპი მუსიკა არაა, ჩემი. აბა რა არის? კაი, დაამატე აბა. ხმაური და ბ-ც-կ-ც და პიუ პა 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 პა. ერთი სიტყვა დაამატე. ანუ მუსიკა? შეგვიძლია მოვიგოთ და მერე ამათ ისეთ რაღაცას გავაკეთებინებთ, ანუ აი რაც მოგვინდება. მუსიკა. აი ეს იქ დამღავე ამის გარ. მუსიკა თქვა დ. მუსიკა, კიდე ერთი სიტყვა. ხო. უკრავს ნამიოკი დ. აუ დოლი. მაგარი ბანძად ახსნა. არა, არ ვთქვი ეგ, იმიტომ რომ მეთქი არ იქნება ეგრე. არა, ხო? მიდი, ჰა. მუსიკა უკრავს. მოიც. მუსიკა უკრავს გააკეთა. მუსიკა უკრავს. დ ვერ გამოიცნო. არა, მუსიკა უკრავს დინამიტი. დინამიტი თუ კი? დინამიტი აა. არის ჰა. ჩემი სიტყვა. დინამიკი? ხო. Oh my god! რაო? დინამიტი აუ რა ცუდი რაღაცა უთხრა. ანუ დინამიტი ძმაო, უთხრა, რომ ფიქრი უნდა იყო. მიხვდეს რა. კაი, არა უშავს. 2-2 ხო? რა უშავს? აუ ძალიან, ძალიან. ვინერთან სურათი მინდა. დავლიოთ? დავლიოთ. მოდი დავლიოთ ინდუსების სათქერგზევა. სხვა თქვა. რა ინდუსები? ამის სახელზე. მე მას გავსებს ინდუსს ეხა და და რა ვთქვი? ლუკას რო ვუყურებ, იმენა ტინგლინგლინგლინგ. რა ვთქვი? ამერიკანელი ძირათო რა ვთქვი ჩარჩა და ხარ ეგეთი ბურთი, რა გინდა რა? აი რა ვქნა. ხო არა. ანუ რას ამბობ ხა რომ მიდი, მიდი. ლუკა გავს ინდოელს? ინდუს. ანუ ინდოსაც ინდუს. ხო ეგრე, ანუ მე რა, მეც ეგრე ქართულს არ მომსგავსებენ, ვიღაც სლავს მე უკრაინელ გოგოს ხოლმე. მომსგავსებენ აი ეს. ქართული, მონღოლური და სომხური სისხლი მირევია რო რამე, მაგრამ ხო, სლავური არა და დღევანდელ გადაცემას გავუმარჯოს და ჩემს აქ პირველად ფეხის შედგმას. ჩადგმას. ფეხის ჩამოდგმა. მე მაინც ინდუსებისას დავლევდი, მაგრამ გაუმარჯოს. დავაი, მიდი. მონღოლები სხვა. საერთოდ ისტორიულად. ისწავლე. არ გამაბრაზოთ, თორე ჩემს სისხლში ცინგისყაენის სისხლიც არის. სინგისყაენი, სინგისყაენი, სინგისყაენის სისხლია, სინგისყაენი. გეუბნები. ისმენ. წვიმა ნამიოკი ქ. წვიმა, ნამიოკი ქ, ქარი. ოკეი, ამის პასუხი ხო ესაა? წვიმა ნამიოკი ქ. ერთი სიტყვა დაამატე. ხო, წვიმა, გაშალე ნამიოკი ქ. ქოლგა. აა. აი ერთი სიტყვა არ ეხლა. აი ორში იყო კაი. წვიმა ისე ხო, ანუ წვიმასთან ქარი რატო? წვიმასთან ანუ მე მეგონა უცებ ხო, რაღაცა ამ ინდის მოვლენა თემაში, ხო, ხო, რა. it's okay. it's ბევრი არის ფიქრი ხო, ამის ძალიან ძმაო. აუ, მაგრად მოკლედ, ცხილა და იმენა მაგრად ცხელა და გრადუსი ვარ ყველა უკვე. პირდაპირ სვავ. აუ, როგორ ყველაფერი წავაგე, ქართული. წვიმე. პირდაპირ სვავენ. სადერძელოს გარეშე, დავაი. უნდა მოვიგოთ. ბიჭო, მეც მინდა რომ მოვიგო. ხუთამდეა ხო? ეგრე არ არის ცხოვრებაში ყველაფერი მე მარტივად. ხუთამდე ვიცოდი. სლენდერ. სლენდერ. მედი შენ ჯერია. ხო, კაი. ნამიოკი ფ თითის. ჭხილი. გენიუს იმენა. ინაცვალე. მედი გავუსვა. ესეა ძმო. ამათ მოვიდა ტერფ ჭხილი მზე. ეს და ორჯერ მოგივიდა ეგეთი მე რაღაც. მომივიდა იმენა დონდურმა და რაღაც რაღაცა ვერ დავიმახსოვრე რა სიტყვა იყო, ანუ დო რაღაცა. დალიე. არიან სუსტები და ძლიერები, რა სიზამახ. სუსტებს განსაცდელი ელით. შემართება, მიდი, შემართება დამანახე. პირდაპირ. ეგრევე. წავიდა. ჰი. არიგატო გოსაიმა ასე გახარ. იზი. ამათ უკვე შევსება უწევთ ჭიქების? აჰა. თქვენ უკვე დალიეთ ოთხივე. ჭიქები შევსება. ჩემი უი. დალიე გინდა. ხდება ხოლმე. მეგობრებო, სანამ ვიდეოს ყურებას გააგრძელებთ, მინდა ერთი თამაშის შესახებ გითხრათ. ალბათ ყველა მიცით ლეგენდარული თამაში Zuma და ეს არის ქართველი დეველოპერების მიერ შექმნილი თამაში Zumasteri. Zumasteris თამაში შეგიძლიათ როგორც ნახტ ფულზე, ასევე ვირტუალურ ფულზე, ამიტომ აუცილებლად ყველამ გადმოწერეთ, ჩვენს დაგვეხმარებით, რადგან დიდი ხნით გაგრძელდეს ჩვენი თანამშრომლობა. აქ ყველაფერი თქვენს სათამაშო უნარებზეა დამოკიდებული და ყველაზე კარგი კი ის არის, რომ თუ თქვენ მეგობარს მოიწვევთ, ორივე მიიღებთ 10-10 ევროს საჩუქრად სათამაშო ბალანსზე, რითიც უკვე შეგიძლიათ ტურნირებზე მიიღოთ მონაწილეობა. ამიტომ ეხლავე ჩადი აღწერაში, გადმოიწერეთ თამაში და ამით ჩვენს დაგვეხმარებით და თქვენც ისიამოვნებთ. სასმელი შევავსეთ და დავიწყეთ. ეხლა ძალიან ყურადღებით. მარტივი ამოიღე რა, ქამბექი დონდურმა გაქვს აღარ გასაკეთებელი. ამოიღო, გეხვეწები. ქამბექის დრო. ნამიოკი წ ქათამი. წიწილა. ჩართი. წიწილა არ არის წიწილა. მე რატო არ მანახე? აი ეგ. მე რატო არ მანახე? ყველა წიწილას გავ. ყველა წიწილას გაუმარჯოს ამ ქვეყანაზე, დავაი. ვიღაცების თამადობა. ბაზარი არა. მოკლედ, სოფი. ეხა წიწილაზე გამახსენდა, ყავდა ორი ზაზუნა რა, ქალი და კაცი და დავტოვე ეგენი რაღაც ბოტანიკურ ბაღისნაირ პონტში, მოკლედ გალიაში და წავედი შოუში დასასვენებლად რა. სხვა შორის 2008 წელი იყო, ომი რო დაიწყო მაგ პერიოდში რა და რო ჩამოვედით მაქედან. ხიალური ისტორია. მერე ერთი წამი, ანუ მივაკითხეთ მერე ამ ზაზუნებს რა. ლუკათან რეაქციებს, TikTok რეაქციებს აკეთებს. ხო და ქალს ჰქონდა კაცი ზაზუნა შეჭმული. მადლობა, რომ ესე დავიგრუზე რა იყო რა. შემოიტანე ხალისი, მადლობა. ალალად გითხარი ეხა როგორც ასე ვთქვათ TikTok-ის რაღაცა დოზით წარმომადგენელი ხარ, ნუ TikToker-იო და ვარ ხარ, TikToker-ად ითვლა. შენთვის შენ როგორ გონია? TikTok-ი უფრო კარგი პლატფორმა არის თუ YouTube-ი? მე პირადად YouTube-ს არ ვხმარობ, იმიტომ რომ მე არ შემიძლია მონტაჟი და არ მაქვს ძალიან დიდი აპარატურა, რომ გადავიღო YouTube-ი, არაფერი აპარატურა არ ჭირდება რეალურად. ანუ არ ვიცი ამ ტექნიკის ხმარება, მაგრამ ტელეფონით რა ვიდეოსაც ვაკეთებ და Instagram-ისთვის რა კონტენტსაც ვქმნით, მსგავს კონტენტს რო TikTok-ისთვის ვქმნით, მე პირადად ბიზნესში ძალიან კარგად მადგება და ეკონომია არის Facebook-ის და Instagram-ის ბუსტების. დაახლოებით თვეში $1000 ეკონომია მინიმუმ. და მაგას პლუს დამატებითი ბენეფიტები, რომ ზუსტად იმ სეგმენტზე გავდივართ, რაც გვჭირდება. და პლუს ჩემი ჰობი არის, რომ ეს ძალიან საინტერესო კოსპლეები გავაკეთო, ანუ ძალიან კარგი არის ჩემთვის. ლუკა, შენ ჯერ მოვიდა. ძალიან ამოწურავი პასუხი გაქვს. თან თამაშობ, ხო. რა დამოვიწყე მე საერთოდ. ამოვიღე მე და ვნახე. გარუჯვა ნამიოკი შ. გარუჯვა მაიცა. 4-3-ია შეგახსენებთ მეგობრებო. ჩართი ტვინი. შამაახტი. მაიცა. ყველა მიხვდა შენ გარდა. გაღადაო, აუ არ მოიცა ერთ წამი, ერთი წამი. არა, ერთი წამი. კი, ცოტნე მიხვდა. მიხვდი? კაი, ვსიო დრო ამოიწურა ეხა რა. ხუთი წამიც მივცეთ, ხუთი წამიც. 5 4 კარგად ძმა. 3 რამი. 1 რამი. გაწოლა ნამიოკი შ. შეზლონგი. ქართულია შეზლონგი? ქართული არ არის შეზლონგი. თავიდან ამოვიღებთ ეხლა ჩვენ, იმიტომ რომ შეზლონგი ქართული არ არის. ძალიან, არა უშავს ანუ. სოფლელი ბიჭი ვარ, მიწაზე ვწებოდი რა შეზლონგი, შეზლონგი. აი ხა ესე ვიზავ ერთი წამი. რატის საფირმო გადაგდება. რა საფირმო პირველად ხედავ რატის დღეს. რატისაც არხი წეგან გააკეთა არა, ქონდა, მაგრამ არ უნახავს არც ერთი ვიდეო რატის. არც ერთი ვიდეო არ მაქვს, შენ ნახიო ესეთი რაღაცა მითხრა. და ქართველ იუთუბერებს არ გაღიარებთ. ქალბატონმა ეს არ ქალბატონმა თქვამს, ეხლა რაღაცეებს ჩორტი TikTok-ი მირჩევნიაო. კი, ეგეც გავიგე მე. ოღონდ თან როგორ რაღაცა თქვა, იცი, ანუ იმას მონტაჟი შრომა ეს ხო და მოკლედ აღმაშენებლის 31 რეალურად YouTube-ი უფრო მაგარი გამოდის, ხო? ფილიალი. აღმაშენებლის 31 ნომერში. გაუმარჯოს, აბა გაუმარჯოს, ჩემო სლენდერ. გაუმარჯოს. პირველი კენდი კაფე და შეგიძლიათ გვესტუმროთ. უფასო რეკლამა, უფასო რეკლამა. კი, აუცილებლად. ვერ არ მესმის. ეხა ამას ამოვიღებ. დალი ეს თქვენ ბიჭო. რა მოგივიდა აბა? მოქმედება. მოქმედება? დიახ. მაშინ ეგ ყოველგვარი სიტყვის და რაღაცის გარეშე, ეგ რაღაცა უნდა ახსნა. თუ აქა ვერ ეტევი და ვერ ახსნი ან რაღაცა მსგავსი, შეგიძლია ჩვენია სულო გულო დატრია. მეც ხომ ნამანახოს, არა? კი. კი. მეც ხომ ნამანახოს. კაი, მოკლედ. აბა. მერე. შეიძლება რაღაც მოვიტანო? კი. უცებ მოვიტანო. მიდი. всё, დამელოდეთ. Meanwhile. ეგ ახარ. ხო. ხო, ანუ. ჩუ. და ვერ მიხვდი? ესა არ შემიძლია ისეთი რასახსნელია. ან დრო ძმა, მეც ხო ჩემთან დრო იყო. გემი. 9 მე რა წარმოვიდგინე, იცი იცი ანუ მეთქი რაღაცა სხვა ხვდები დაახლოებით მე ხა უყურე. მე ზუსტად მანახე რა არის. ხო, ეგ ვიცი ვინც არის. ეგ სპანჯბობ. ხო, სპანჯბობი ბურგერი. ხაიხარე, ძმა, რა ხაიხარე. რთული ასახსნელი იყო, ბიჭო, სპანჯბობი როგორ უნდა ახსნე? მოდი ამას. ისე ცუდად ხსნედი? ანუ რა არა, ანუ ვაფშე სხვაგან წავედი რა. ძალიან კარგად ხსნი. კი, ბავშვურ მოგონებებს გაუმარჯოს, ხო სპანჯბობი რა ყველას ის არის. დავლიეთ. 5-4 ეს არ მომწონს. აქ მაგარი ბრძოლა წავიდა, ხო იცი? რაღაცები შანსები გვაქვს რა. შანსები არ არის. შანსები. არა. მე ნასვამ რა ხა. 7-მდე ვართ. არა, ნე, ნასვამი არ არის, აქ არ არის, ნასვამი არ არის. მეორე ნასვამი აქ არავინაა. ტინგრინგრინგრინგ ტინგრინგ. კაი, მაგარს გირჩის ბიჭო და მგონი, ლუკა, ერთი ვიდეო უნდა მიუძღვნა ტიკტოკერებს და ჩაწერო სოფიზე, ხო? არ ჩაწერო. კი. მადლობა, გაიხარე, შენ ვერტიკალურ ფორმატში შემოგთავაზებთ. მადლობა. Do you want to be my wife? Can you follow me on YouTube? Will you follow me on Instagram? ლუკა, იმენა გაბულინგებს ძმაო. საიდან მოიტანე რომ მაბულინგებ? არ გამოიცნობთ, ხო? კაი, ნახე. შენ? ხო. რა პრობლემაა? კაი რა, გადაო, 6-4. აბა? ქათამი ნამიოკი კ. კვერცხ. ნო. გაიხარე. აბა ტენგერი ტენგ დავლით, პირდაპირ. 7-მდეო ხო? 8-მდეო ეხა იყოს 8-მდე, რა პრობლემაა? ბიჭო თუ გინდა 20-მდე იყოს. რა პრობლემაა? ჩვენც რა პრობლემაა? ეხა თქვენ გიმართლებთ ძმაო, ეგრეთ გაჯერდი? აი ეხლა ეს უეჭველი გჭირდება. მინდა წერა. ხო არა, თუ უთხრა. იქითკენ თუ შეიძლება მაფიის ბოსი რო დამეფიქსიროთ რა. ითუ ჯირო. სათვალით. ის ნახ. კაცია იმენა. ნამიოკი ი ყურადღებით ეხა იცოდე, ყურადღებით. ნამიოკი ი. ნამიოკი ი. წავიკითხე მე და. ქათამი. ინდაური. აუ ეგრე რა გადაო. აუ რა გამისწორდა ეხა რო გამოიცნო, ხო არ გადაო. გარჩეული სიტყვა იყო. ვიღაცას პროსტა მაგრა შიოდა ვინც ამას წერდა. ამასობაში მეგობრებო, ამ დახნა? გამოიწერა ნახი. აბა, ნამიოკი კ ჩანთოსანი. კენგურუ. აუ რა! Let's go! რა უნდა მე სანამ გავხსენი უკვე მივხვდი რომ ეგ სიტყვა რა არის, ანუ ჩანთოსანი. ახსნა უნდა იცოდე. დალიე. დალია შენ. ჩვენ დალია თუ კაია. შისტათერი? საგში წამიყვანეთ გთხოვთ. წაგიყვან, მიდი ჰა, მიდი წაგიყვან ჯანდაბას მიდი. კაი, უბრალოდ ანუ არა, შენ არ წამიყვანო. მე strong independent woman. I don't need no man. Yay! შემიძლია ვნახო. ეხა მომისმინე. კამბეკ. ძალიან ყურადღებით, კამბექის შანსი გვაქვს. ძნელია, მოქმედებით არის? ეს სხვათა შორის, სხვა ვლოგში იხილავთ ამასთან დაკავშირებით რაღაც საინტერესოს. აა, ნუ უყურებ შენ. ანუ რატის ნამიოკი შ? შლანგი. რატის შლანგი? რატის შლანგი? როგორც გინდათ ეხა ისე გაიგეთ მეგობრებო, რატის შლანგი იყო ეს? ბასით ჩავჯექი. თან გიხვეწები რა. რა ხო? მანახე ხო, მანახე. აუ ნეტარ რთული იყოს რა. სლენდერ, აბა ერთ სიტყვით ეხა მარტივად და მოვიგეთ. კარგად დაფიქრდი, არ გაჩქარებს არავინ. რა არ უნდა დაფიქრება მაგაში ეს საქმე? ანუ როგორია? ძალიან ისე ბევრას რომანია. ანუ ხო რა. იცოდე, გადმოგცემ ყველაფერს. კაი, ეხა ნახე რისი შანსი გვაქვს. ეხლა გვაქვს შანსი ყუაზე ხარ. ხო, ყველაზე ადვილად გიხსნი, უნდა მიხვდე, იმენა უადვილესი არის. ხო, ვერ გამოიცნო. ქვი ეხა. ნამიოკი ხილი, ნამიოკი, ა. ხილზე ყველაზე მარტივი ეს რაც მოხსენდება აზე, არის ატამი. ჯიგარი იმენა როგორ გადმოგეცი აზრები ხო ნახე? ხო დაინახეთ თქვენც. გამისწორდა. იმენა მაგრა გამისწორდა. თავარია მეგობრობა და გავერთეთ. იცი რამ სად გავიჭა და აი დონდურმა თუ რაღაცა სიტყვა რო დონდურმა არ ყოფილა ეგეთი. დოლურა იყო. რა უნდა ეს დოლურა? დოლურა. არ ვიცი. კაი, ეხა ჩვენ სვავთ, მოკლედ ესეთი წესი არის. დავმარცხდით მეგობრებო, ეგ არაფერი, იქამდე თქვენ დაალაიქეთ და ბიჭები კი მოიფიქრებენ რაიმე ჩელენჯს ჩვენთვის. ბრავო. გაგვიმარჯოს კაი. გამიმარჯოს, აა მეგობრობას გამიმარჯოს და ეს რა ქვია. რესპექტ, კარგი მოწინააღმდეგე. მადლობა, ბიჭებო და გოგოებო. აი, ჩვენთან რო ხო. იყავით და დავლიეთ. ე? ო, არიგატო გოზაიმასუ. წამოსმენდებ. მასალე რა. გადიხართ და გადიხართ და მოიფიქრე. მიტინგი გვექნება პატარა. ჩვენ იქამდე დაალაიქეთ. აუ რაღაცა ბოროტობა თუ გაქვთ მოფიქრებული, აი. აუ გეხვეწებით, არ არაფერი, გამწიროთ. ისეთი არაფერი არა. კაროჩე, ცოტა ქარი ამოვარდა და ნომერი დაწერე ბრატ. ჩემი კაი. რა ხდება ბა? რა შვი? გამარჯობათ. თქვენ რა გამარჯობა. თენგო მოფერებით ნანულის მეძახიან. ბატონო? თენგო მოფერებით ნანულის ავადო მეძახიან. წუპა. ვინ ძმა? მე და სოფია, აი ამ ორ თუ რამეა შენ რატის შენთან ჩაწერილია ეს? საერთო არ გაქვს რა. რატის ხელი? რა YouTube stories-ზე აპიარებს ჩვენს არს მე და ოქტოპუსი. თაგავს ორივეს. თაგავს ორივეს და ამათზე ყველა მაგარი გამოყენებაზეა ძმაო. სარგებლობს ეს ხარ. ამათზე მაგარი არხი არ უნახავთ, წაგვიღო ქარმა, რა ხდება ეს? ესე იგი. კარჩე, ეხა დავფიქრდი მეგობრებო და აი YouTube-ზე ხო ბევრი კაი არხია, მაგრამ აი ჩემთვის მართლა საუკეთესო არის სლენდერას და ოქტოპუსი ძეების არხი და აი გთხოვთ, ჩემი თხოვნა არის რომ გამოიწვევთ, აი აქ გამოჩნდება და ჩემი არხი საქმედან გამოიწვევთ დალაკი. რა უნდა მტკლიცო ჩემი. ვინც ჩაგაწვიტინოს მერე. იცი რა მითხრა, იმას ქენია რა ქვია. ესე მიდიო და ან ტყლიცაო და მეთქი უნდა ტყლიცო. აუ! What the fuck? წუპა მოგადრო მეთქი. ფეხი? კაი იყო. ცოტა ქარია მეგობრებო და ხმაზე პრობლემა თუ შეიქმნება, იმედია გვაპატიებთ, მე შევასრულე ჩემი დავალება და გადავინაცვლოთ ეხლა სოფის. ასე ვთქვათ, ცოტა მარტივი დავალება იყო ჩემთვის მეგობრებო, რომ გითხრათ. TikTok-ზე დებ ვიდეოს, სადაც იძახი, რომ YouTube-ი ყველაზე კარგი პლატფორმა, რაც კი როდესმე გინახავს და აქამდე ცდებოდი, რომ TikTok-ია ყველაზე მაგარი პლატფორმა. ოპა! აი ხა აიღე ტელეფონი და დაიწყე. დაიხილავთ კადრებს მეგობრებო. მეგობრებო, სოფის კადრებით დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. არ გადაახვიოთ და არ გათიშოთ, იმიტომ რომ სოფი ჩააბარებს ეხა გამოსდას. გამოიწერეთ ჩვენი არხები და ლაიქეთ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ. ჩვენი დიდი თხოვნა არის და ვეცდებით რომ გაიხარა, ჯენგო. ჯენგო, შეძგეშლება. მადლობა დიდი მეგობრებო. მართლა. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო და მარტო ამათ ჩამარტყა. დაგტოვებთ სოფის კადრებთან ერთად. კარგად. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ვიყავი რაღაც ძალიან საინტერესო ივენთზე ბაზალეთზე და მივხვდი ერთ რაღაცას. YouTube-ი არის ძალიან საინტერესო პლატფორმა. ნუ TikTok-ი კი კაია, მაგრამ YouTube-ზე ბევრად საინტერესო რაღაცებს ნახავთ, ამიტომ გამოიწერეთ ქართული.